ერთი შეკითხვა. მრავალსწლიანი ოჯახი მოიხმარს ელექტროენერგიას მეც თუ ორი შვილი რმა ოჯახი. არა, რა ტექნიკა ორსული სარესკი მაშინა ბევრი არ ექნება გასარესკი. საჭმელი ბევრი არ ექნება გასაკეთებელი. ყველაფერი ელექტროენერგიაზეა ჩამოკიდებული. ის უნდა წავს 10 კილოვატს. იხდის 13 კაბელს. აზეი გადავა 1 კილოვატი იხდის 17 კაბელს. რასერთი თქვა ოჯახში მუშაობს ერთი ადამიანი. და მცირეწლოვანი ყავს 1-6. იმას ხო უნდა საჭმელის გაკეთება, სარესკი, მუთო, ყველაფერი. რატო დაყევით ასე? რატო დაყევით ასე? ეტაპობრივად რატო გაზარდეთ ფასი? დააქვით ერთი ფასი და იყოს ერთი ფასი. მაგალითად 13 თეთრზე მთლიანად რო იყოს დადგენილი 13 თეთრი ყველასთვის სისტემა იმუშავებს ზარალზე. ანუ კომპანია იმუშავებს ზარალზე. ვატყობ მე სიტუაციას რომ აქ 2-3 ადამიანს არ უნდა რომ გაკეთდეს და მე გეუბნები. ხვალ დილით მოვა მანქანაზე შეძალ მესმის რომ დაგვიანდა შეიძლება 2-3 დღე მაგრამ ეს არ იყო ხელმძღვანელობის დაწყებულია სუბსიდიდან ერთი მანქანა მუშაობს სუბსიდიდან მეორე ჯაპანიდან ხვალ ორივე მანქანა იქნება ჩიბაჩი და 2 დღეს დაყობს რომ ყველა კონჭული შეწამო ჯგუფში ნუ გადევიდან არასწორად ლაპარაკობ მე გიპასუხებ ჯგუფში ნუ გადავიდეთ ჯგუფში ნუ ყურადღებოთ არის არა არა მოდი სოფლის მეურნეობის საკითხია გაცემდეთ პატრონი არ ხავს გაგცემთ ამაზე მაგაზე გაგცემთ პასუხს რა ბატონო აი ერთი წამი ეს წვილი ოვისინე გიორგი ბატონო აი საღარ უხეთქი 2013 წელს სალი გაკეთებო ოღონდ წვილი ნუ იწვი არ მიდა თქვენ წვილი რატომანიცი ამ წუთში თქვენ საქმე ჭიდებექსი არაფერს იმიტომ ლაპარაკო რო წამოა კრანში წყალი მე რა გითხრა მე რო ჩაგხედავ თვალებში მე რა გითხრა მადლობა სიამთავრების სკოლას რო ორი ტიპის მესწავლე ავიცი მოვიკითხავ აქ მოაპირებს მინისტრი ჩამ ან ისეთ სკოლის ახსნაზე ჩამოვა ხო არ ვიცი ახლა მინისტრი აგერმოს სკოლა პიგვიშენდება მაგრამ ციგნების პრობლემა ვერ უყიდულობთ ამ ციგნებს ან მისცენ ბავშვებს ეს ციგნები დაურიგონ ან ეს სოციალური ციგნების მხრივ ერთი ყავს და ჩუქნიან სამი ყავს და ვერც ეს ვერ არის